ერთკაციანი საპროტესტო აქცია განათლების სამინისტროსთან დაგვიბრუნეთ წართმეული პრემიები. Ამ ლოზუნგით ბათუმის დრამატული თეატრის მსახიობმა მეგი კობალაძემ 20%-იანი სახელფასო დანამატის მოხსნა გააპროტესტა. მისი თქმით, მის პოზიციას თეატრში სხვა მსახიობებიც იზიარებენ, თუმცა საჯაროდ საკუთარი პროტესტის დაფიქსირებისაგან თავს იკავებენ. კობალაძის განცხადებით, პრემიების სისტემაში დაგეგმილი სიახლეები თეატრალურ და სამხატვრო ხელმძღვანელმა წარუდგინა და განუმარტა, რომ ცვლილებას განათლების სამინისტრო ავალდებულებდა. თუმცა მოგვიანებით შენობიდან მსახიობთან შესახვედრად გამოსულმა მინისტრის მოადგილემ აღნიშნა, რომ დანამატს მსახიობები ყოველი თვის ნაცვლად სამ თვეში ერთხელ მიიღებენ, ანუ ანაზღაურების 20%-ის ნაცვლად 60%-ს. ბათუმის დრამატულ თეატრში მსახიობებისათვის გაცემული დანამატის ოდენობა 80-დან 150 ლარამდე შეადგენს. ვიღეთ იმაზე, რომ 50 ლარით მაინც მოგვიმატებოდა ხელფასზე. Da, nu, isit mogvixna, sas iqo, anu, chvedus moulodneli iqo, gushin gvitkhra samkhatro khelmzvonelma. Da, isis daamata, ro, ak, Batumis kulturis saministro veraphers ver gaxdeba, imitom, rom, es gadaçqita Tbilisi. Chemtvis zalyan mishnelovania, elementarulad, 20%-its ki, magram, ara, ubrol, tvli, ro, shesabamisat, ar guaphaseben, msakhiobebs, da, არის მაშინ რისთვის ვაკეთებ რაღაცებს. რესურსი ჩება ისევ 60%, თუმცა კვარტალში ერთხელ მიიღებენ და თუ იქნება დღესასწაული, კიდე მიიღებენ სადღესასწაულო. შესაბამისად, ეს 60%-იანი კვარტალური რესურსი შენარჩუნებულია და მე ვფიქრობ რაღაც გაუგებრობას ქონდა ადგილი და ინციდენტი მე მგონი ამოწურული. ეს არის ძალიან მტკივნეული თემა. ეგ შესაძლებელია მოხდეს განხლვა, ვისაც აქვს ძალიან დაბალი ხელფასი, ნუ დაახლოებით საარსებო მინიმუმთან ახლოს. დარჩენ შემთხვევაში ამ ეტაპზე აქტიურად ეს საკითხი არ განეხილება.